თეატრაში მერის რიგარეშე და საკრებულოს ერთ-ერთ სამაჟორიტარო ოლქში შუალედური არჩევნები მიმდინარეობს. პარტია ქართული ოცნების საარჩევნო შტაბში საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა კახაბერ კუჭავამ ბრიფინგი გამართა. მან თეატრაში არჩევნების მიმდინარეობა შეაფასა. მოგესალმებით თეატრიდან. როგორც მოგეხსენებათ, თეატრაში მიმდინარეობს მერის რიგარეშე არჩევნები, ამავე დროს მიმდინარეობს საკრებულოს ერთ-ერთ სამაჟორიტარო ოლქში შუალედური არჩევნები. ყველა 58-ე უბანზე უბანი გაიხსნა, საარჩევნო უბანი გაიხსნა 8 საათზე და პროცესი მიმდინარეობს ძალიან მშვიდ, თავისუფალ გარემოში, ჯერჯერობით არ დაფიქსირებულ არც ერთი დარღვევა, რომელმაც შეიძლება რამის ზეგავლენა იმოქმედოს ხმების დათვლაზე. მე მინდა მადლობა გადავუხადოთ თითოეულ მოქალაქეს, რომელმაც გამოიჩინა პასუხისმგებლობის ცნობა, მოვიდა და თავისი არჩევანი გააკეთა დღევანდელ დღეს. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ამ დროისათვის და წინასწარი პროგნოზით ჩვენ დამაჯერებლად ვიმარჯვებთ პირველივე ტურში, ამიტომ მე მინდა მოუწოდო ქართული ოცნების თითოეულ მხარდამჭერს გააქტიურდეს და არ დაიზარონ საარჩევნო უბნებზე მისვლა, რადგან თითოეული ხმა გადამწყვეტი არის.